ბატონო გენერალო, საპატიო ყარაული თქვენ საპატიო დაწყობილია. ყარაულის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი ფერელი. სახელმწიფოს საუკუნეების განმავლობაში როგორც არის ერთი პირველი და რა თქმა უნდა ბოლო შემთხვევაში უკვე თუმცა ადმინისტრაციულ პირველი ვარი და უახლოესი მეზობელი სახელმწიფოს გადაგრძელება ბატო გენერალ თავჩამძანების წესი თურქეთის გენერალური შტაბის უფროსის ვიზიტი დემონსტრაცია იმ დიდი ორმხრივი ურთიერთობის, რომელიც ქართველ და თურქ სამხედროებს შორის არის და ჩამოყალიბებულია ბოლო 20 წლის განმავლობაში. მე მითხარი გავუსვა, რომ ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობები დღითიდღე მყარდება და დღეს განვიხილეთ როგორც ორმხრივ თანამშრომლობაში დაგეგმილი ღონისძიებები, ასევე თურქეთ-აზერბაიჯანის საქართველოს სამხრივი თანამშრომლობის საკითხები, დაიგეგმება ერთობლივი წურთნები, ერთობლივი დაცვის ღონისძიებები კრიტიკული და სტრატეგიული ინფრასტრუქტურის, რომელიც ჩვენ სამ ქვეყანას აკავშირებს და რა თქმა უნდა ვისაუბრეთ საფრთხეებზე, რომელსაც ერთობლივი პასუხი უნდა გავცეთ.